ჯემი ელექტრონიკა. ჯემი ელექტრონიკა საკვამორის გამწოვი. მახასიათებლები მოიცავს AK კლასის ძრავს, ჯემის მიერ შემუშავებული და დაპატენტებული ინტელექტუალური ძალის კონტროლის სისტემის მეშვეობით, დატვირთვის ან პათოლოგიური შეწოვის შემთხვევაში ძრავი დაუყოვნებლივ ჩერდება, რის საშუალებითაც ხდება გამომსწორებელი ზიანის თავიდან აცილება და ავტომატურად ირთვება ხელახლა ნორმალური პირობების განახლებისთანავე. ჯემის მიერ მთლიანად ლითონისგან დამზადებული ძრავის გამაგრილებელი ვენტილატორი არის გაგრილების ერთ-ერთი საშუალება, ძალიან მაღალ ტემპერატურაზეც კი. ჯემის ძრავი არ საჭიროებს ტექნიკურ შეკეთებას, ვინაიდან მას არ გააჩნია ჯაგრისები, რომლებიც შესაძლოა გაცვდეს, რადგან ის იყენებს ასინქრონულ ძრავს, რომელიც ეფუძნება მაგნიტური ველების როტაციის პრინციპს, რაც უზრუნველყოფს მუშაობის ხანგრძლივობას ექსპლუატაციის პერიოდში შეკეთების საჭიროების გარეშე. ხვეულები უნიკალურია, რადგან ისინი შექმნილია მაღალი ტემპერატურის მიმართ მდგრადობისთვის, რაც წარმოადგენს ჯემის ინოვაციური სავაჭრო ნიშნის მქონე სისტემის შედეგს. მაღალი ტემპერატურისადმი ძლიერი მდგრადობა. ეს ყველაფერი ხდება გრაგნილების კერამიკული ბოჭკოვანი მინანქრის დაფარვის მეშვეობით, რაც არა მხოლოდ უზრუნველყოფს ძრავის მუშაობას უკიდურესად მაღალ ტემპერატურაზე, არამედ ასევე აგრილებს საკუთარ თავს უშუალო თერმული მიმოცვლის საშუალებით. ამ სისტემის მეშვეობით ჯემის ძრავი არ საჭიროებს დამატებით დამცველებს, ვინაიდან დამცველობითი ფუნქცია ენიჭება თავად ხვეულებს, რომელიც ბაზარზე ერთადერთ ტიპს წარმოადგენს. ძრავის საკისრები აღჭურვილია შემდეგი სისტემებით. SCKF-ის უხმაურო საკისარი, რომელიც შექმნილია ჯემის მიერ და რომელიც უძლებს ძალიან მაღალ ტემპერატურას, მთელი პერიოდის განმავლობაში მუშაობს უხმოდ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც ჯემიმ დაპატენტა, არის საკისრების თვითზეთვადი სისტემა, რომელიც განიმარტება როგორც მაღალ ტემპერატურაზე საკისრის შეზეთვა, რაც შემუშავდა ბაზელის უნივერსიტეტის ეკოლოგიური ინჟინერიისა და ფიზიკის დეპარტამენტთან თანამშრომლობით საზეთი მასალების ცნობილ მწარმოებელთან ერთად. ჯემის ძრავს გააჩნია სპეციალური საზეთი, რისი საშუალებითაც ძრავი არ საჭიროებს ტექნიკურ მხარდაჭერას დროთა განმავლობაში და უზრუნველყოფს ყველა მოძრავი ნაწილის გამართულ მუშაობას მისი ექსპლუატაციის პერიოდში. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია 60%-იანი ენერგიის შთანთქმის შემამცირებელი სისტემა, მცირე ენერგიის შთანთქმის სისტემა. უზარმაზარი ენერგიის დაზოგვა შესაძლებელი გახდა სპეციფიკური კვლევის საშუალებით, რომელიც ჯემიმ ჩაატარა უნიკალურ მოკლედ შერთულ როტორზე. მაღალ ტემპერატურაზე ხანგრძლივი გამოყენების უზრუნველსაყოფად ჯემის AK კლასის ძრავს აქვს პლასმასის კომპონენტები, როგორიცაა ფიტინგები, კონდენსატორები და შემაერთებელი დეტალები, რომლებიც დამაგრებულია საკვამორის გამწოვი გარეთა მხარეს და დაცულია სიცხეს წყაროებისგან სპეციალური კერამიკული ბოჭკოვანი კაბელის გამოყენებით, რომელიც უძლებს მაღალ ტემპერატურას. ჯემის საკვამორის გამწოვი საიმედოობაა სწორედ სახლშია.